განვაგრძობთ გამოშვებას. ბათუმის დრამატულმა თეატრმა დღეს სეზონი დახურა. სეზონის ბოლოს მაყურებელმა შექსპირის მაკბეტი ნახა. ერთი წლის განმავლობაში დრამატულ თეატრში აღადგინეს სამი და დადგეს ოთხი ახალი სპექტაკლი. თეატრი განახლებულ სეზონს სექტემბრიდან გახსნის. 2015 წლიდან ხელოვნების მოყვარულებისთვის გამსახურდიოს ქუჩაზე ალტერნატიული სივრცეც გაიხსნება. მე მგონი ჩვენ არც თუ უვირგო სეზონი დავხურეთ ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის პროფესიულ დრამატულ თეატრში. დაიდგა ოთხი სპექტაკლი. მე აბსოლუტურად გაბედულად ღიად შემიძლია გითხრათ, რომ მე ამაყება იმ სპექტაკლების, რომელიც ჩვენ თეატრში განხორციელდა. დონე ამ სპექტაკლების არის ისეთი, რომ ბევრ ქალაქში ეშურდება და არა მარტო საქართველოში. ამას ცხადყოფს ის დაინტერესება, რომელიც მაგალითად პოლონურმა მხარემ გამოიჩინა თეატრის მიმართ, ჩვენი თეატრის მიმართ. გადაწყვეტის თვალსაზრისით მე მსგავსი გადაწყვეტა არსად არ შემხედრია, არ მინახია. რამოდენიმე სპექტაკლი მაქვს ნანახი. აბსოლუტურად სხვა გააზრება და მე მგონი ეს არ არის მარტო ჩემი აზრი, ეს არის თეატრმცოდნეების აზრიც, ეს არის ყველაზე შექსპირისეული გააზრება ამ პიესის. ანუ ის ტკივილი, ის პრობლემა, რაზეც თვითონ ავტორი ლაპარაკობდა, ყველაზე მძაფრად არის ამ პიესაში გამოხატული.